მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძევარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ სამცხე-ჯავახეთში ადამიანის უფლებრივი მდგომარეობის შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმარია ადვოკატი ნუგზარ სამარჯიშვილი. მოგესალმებით. ბატონო ნუგზარ, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. 10 დეკემბერს ადამიანის უფლებათა საერთაშორისო დღე აღინიშნა და ამ დღეს სამხრეთის კარიბჭემ სწორედ ამ მიმართულებით მასალა მოამზადა. ჩვენ დავინტერესდით თუ რა მიმართულებით და რა კუთხით ირღვევა ყველაზე ხშირად ჩვენს რეგიონში ადამიანის უფლებები და ისევე როგორც სახელმწიფო ორგანოებში, ასევე საადვოკატო ბიუროებსა და უფლებადამცველ ორგანიზაციებში გაზრდილია საქმეების რიცხვი ოჯახში, ძალადობასა და ქალზე ძალადობაზე. დაახლოებით ანალოგიურია ვითარება თქვენ საადვოკატო ბიუროშიც, როგორც ჩვენ გადაცემამდე გესაუბრებთ. როგორ ფიქრობთ, რატომ? პირველ რიგში მოგესალმებით თამუნა, მივესალმებით თქვენს მსმენელს და მაყურებელს. და აბსოლუტურად დაგეთანხმები, მთელი საქართველოს მასშტაბით გაზრდილია ოჯახური ძალადობის ფაქტები. საერთოდ, როდესაც ეს მუხლი ამოქმედდა, კარგი იყო იმ თვალსაზრისით, რომ საერთოდ ნებისმიერი ძალადობის პრევენციას აკვეთას. მივესალმები, აქ რაშუაშია ოჯახური ძალადობა, ნებისმიერი ძალადობა, რა ვა, ეხლა ოჯახური ძალადობა დასაგმობია და მეზობელთან და ძალადობა ნაკლებად დასაგმობი, ასე არ არის. ანუ ეგრე არ არის, რა თქმა უნდა. აბსოლუტურად ყველანაირი სახის ძალადობა თანაბრად დასაგმობია. და რატომ გაიზარდა სტატისტიკა ოჯახური ძალადობის, მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით. ესე იგი, ოჯახური ძალადობის საქმეების განხილვა სასამართლოში. საერთოდ უზენაეს სასამართლოდან დამკვიდრდა სამწუხარო პრაქტიკა. მე მგონი ეს ერთადერთი მუხლია სისხლისსამართლის კოდექსში, ოჯახური ძალადობა, რომელსაც არ ჭირდება მტკიცებულებათა ის სტანდარტი გამამტყუნებელი განაჩენის დასადგენად, რაც ჭირდება სხვა ყველა შემთხვევაში. გულისხმობ იმას, რომ საკმარისია მარტივად ვიტყვი, საკმარისია ქალმა აიღოს ტელეფონი და დარეკოს 112-ში და თქვას, რომ მისმა მეუღლემ მასზე იზალადა და თქვენ წარმოიდგინეთ, არათუ დააკავებენ გამოძიებას და ისყებენ ბრალს, წარუდგენენ და აკვეთს გამოძიებას შეუფარდებენ, არამედ გამომტყუნებელი განაჩენი სახეზეა. რის საფუძველზე, ანუ თქვენ რას ამბობთ, ეს შესაძლოა მხოლოდ ამ შეტყობინების და მხოლოდ შეტყობინების შემდეგ ხდება მისი გამოკითხვა, დაზარალებულად ცნობა. რა თქმა უნდა, ბუნებრივია და დაასტურებს. მხოლოდ ერთი მოწმის ჩვენების საფუძველზე შესაძლოა მივიღოთ გამამტყუნებელი განაჩენი, თქვენ ამას ამბობთ? დიახ, დიახ, და საერთოდ არანაირი მტკიცებულება. ექსპერტიზა არ ტარდება ამ დროს, ბატონო? ან არ იკითხებიან სხვა მოწმები ფაქტის შემსწრე, არ ვიციან მეზობელიან? ექსპერტიზა ტარდება და შეიძლება ითქვას, რომ 99% შემთხვევაში, შეიძლება უფრო მეტი შემთხვევაში, საერთოდ არანაირი გარეგნული დაზიანება არ აღინიშნება ქალბატონს დაზარალებულს ამ შემთხვევაში. მოდით ამ შემთხვევაში გავმიჯნოთ, საუბარი გვაქვს ფიზიკურ ძალადობაზე, ხო? კი, კი. დიახ. საერთოდ არანაირი დაზიანება არ აღინიშნება და საუბარი არის ხოლმე ბრალში პირდაპირ თმევიდან მოითრია ან სახეში შემოარტყა განიცადა დაზარალებულმა ფიზიკური ტკივილი, ძლიერი ფიზიკური ტკივილი და აყოლებენ ამას. და ეს აბსოლუტურად საკმარისია დაზარალებულის განმარტება, რომ ამ საქმეზე, ამ კონკრეტულ 126 პრივამოქლის გათვალისწინებულ დანაშაულზე გარანტირებულად გამამტყუნებელი განაჩენი. ანუ აქ არის საუბარი დავუშვათ შემაკავებელ ორდერზე ან ასე შემდეგ, აქ საუბარია პირდაპირ გამამტყუნებელ განაჩენზე. დიახ, დიახ, კი ბატონო. ჰქონიათ პრაქტიკაში ასეთი საქმე, როცა მხოლოდ ერთი მოწმის ჩვენებით გამამტყუნებელი განაჩენი დამდგა რა, ბატონო? სხვა საქმეებზე არა, მხოლოდ. დიახ, ოჯახში ძალადობაზე ვსაუბრობ. მხოლოდ ოჯახში ძალადობაზე. ეხლა ვინაიდან და რადგანაც ესეთი პრაქტიკა არის დანერგილი? რას გულისხმობ, რას ნიშნავს პრაქტიკა? კანონი ხო ითხოვს, რომ იქ უნდა იყოს მტკიცებულებათა ნუსხა იმისთვის, რომ ბრალდების მხარემ ამტკიცოს, რომ ნამდვილად მსგავსი ტიპის სისხლისსამართლის საქმეებში მტკიცებულებათა ნუსხაში არის ხოლმე დაზარალებულის ჩვენება, არის სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა, სადაც წერია, რომ გარეგნული დაზიანებები არ აღინიშნება ხშირ შემთხვევაში, რა ძირითად შემთხვევაში. შემდგომში ფსიქოლოგიური ექსპერტიზის დასკვნა და ფსიქოლოგი წერს ხოლმე, რომ აი ამ კონფლიქტმა, უთანხმოებამ, შელაპარაკებამ გამოიწვია ამ ამით დაზარალებულმა განიცადა ფსიქოლოგიური ტრავმა.
შემდგომში ერთ-ერთ საქმეზე, ნუ რამოდენიმე საქმეზე მტკიცებულებას, როდესაც სადავოდ გავხდით ხოლმე ადვოკატები და გვიწევს ამ მტკიცებულებათა გამოკვლევა, აუცილებელია იმ ექსპერტის, კონკრეტული ექსპერტის დაკითხვა. ექსპერტმა დაკითხვის პროცესში ეს თირამ განაცხადა ჩემ შეკითხვაზე, რომ საიდან მოიტანე ეს, რომ დაზრალებულმა განიცადა ფსიქოლოგიური ტანჯვა. ეს რა მტკიცებულებებზე დაყრდნობით, რა არგუმენტებზე დაყრდნობით, როგორ გამოიკვლია, როგორ დაადგინა ეს გარემოება. ექსპერტის განმარტება არის, რომ ეს არის გამომძიებლის მომართვა, ამის საფუძველი. გამომძიებელი მომართვაში ბრალის მოკლე ფორმულირებას აღწერს და მერე მოთხოვს, რომ ამაზე დამიწერე ეს კონკრეტული დასკვნა. და გამომძიებლის მომართვა არის ამის საფუძველი და თვითონ დაზარალებულის განმარტება. ანუ ფსიქოლოგი, რომელიც დასკვნას წერს, მას არ აქვს რეალურად, ანუ შედიახ, ის არესაუბრება იმ ადამიანს, ვიზეც წერს დასკვნას, არ არის მასთან უშუალო კონტაქტში და ეს იწერება მისი დაწერილი ჩვენების და უფრო მეტიც გამომძიებლის დაზარალებულს ესაუბრება. დაზარალებულს ესაუბრება და როგორ გონიათ, დაუშვათ ქალმა, რომელმაც პროვოცირება მოუწყო ქმარს, საერთოდ არაფერი არ ყოფილა, იყო ყოფითი უთანხმოება და გადაწყვიტა, რომ მისთვის შურიეძია, ასე ვთქვათ, ამ სიტყვას გამოვიყენებ და რეკადაც სრულ ინფორმაცია მიაწოდა პოლიციას, 112-ში განაცხადა სრულ ინფორმაცია, თქვენ როგორ გონიათ, ის კალბატონი თუნდაც გამომძიებელთან, შემდგომში მერე ექსპერტთან ბუნებრივად დაიცავს თავის პოზიციას და იტყვის, რომ კი, მე ვიდან მომიტრიამ, ძიმე შეურაცხყოფა მომეყენა, რის გამოც მე ვიტირე, გამიცადე ძალიან ფსიქოლოგიური დარტყმა მივიღე და დღემდე ნერვიულო. ეს საკმარისი, აბსოლუტურად საკმარისია იმისათვის, რომ ფსიქოლოგმა დაწეროს უარყოფითი დასკვნა და მერე ბრალში დამატებით ბრალს წარუდგენენ ხოლმე ამ დროს ბრალდებულებს და იქ ჩაწერენ, რომ გარდა ფიზიკური ძლიერი ტკივილისა განიცადა კიდე ძლიერი მორალური შეურაცხყოფა და ფსიქოლოგიური ტრავმა. დიახა, მაგრამ ალბათ ამ შემთხვევაში საგულისხმოა ის ფაქტი, რომ ბუნებრივად შესაძლოა არ ქონდეს ქალს ფიზიკური, ასე დავუშვათ, ტრავმა და სამედიცინო დასკვნაც არ იყოს ამისთვის შესაბამისად საჭირო, ან შესაძლოა ჩატარდეს და ეს არ იყოს აღნიშნული, თუმცა თუ რეალურად მიიღო ამ ქალმა ეს ტკივილი, ბუნებრივია და რეალურად დადგა ეს ფაქტი, არავინ დაობს ალბათ იმაზე, რომ უნდა დაისაჯოს ასეთი კაცი, მაგრამ თქვენ ალბათ ხას, როგორც თქვენი საუბრიდან გამომდინარე, მივხვდი ფორმულირებას გავუკეთებ უბრალოდ თქვენს ნათქვამს, აქცენტს აკეთებთ იმაზე, როცა ასე ვთქვათ, რეალურად არ არის პირი დამნაშავე და მას, ანუ ცრუ შეტყობინება შედის, ანუ რა შეგვიძლია რომ მოკლე შედარებას გავაკეთებ, ძალიან ისე ფუნებას დავრთავთ. ეხლა რა შეიძლება ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას და ფსიქოლოგიურ ტანჯვას, ასე ვთქვათ, რასაც უმატებენ ხოლმე და რაც ესეთი ფრაზა გახდა, რომელიც ყველა ბრალში გვხვდება მსგავსი ტიპის დანაშაულებების. თქვენ ალბათ გინახავთ დაპირისპირებული მხარეები, ან თუნდაც სამოქალაქო სამართალში დაუშვათ განიხილება სამეზობლო დავა, ან ოჯახური დავა განიხილება, ან ნებისმიერი ტიპის სამოქალაქო დავა განიხილება. ხშირია შემთხვევები, როდესაც უცენზურო სიტყვებით მიმართავენ ისინი ერთმანეთს. სიტყვერი შეურაცხყოფა, კი ბატონო. ნუ ეს, როდესაც ორ ადამიანს ერთმანეთი არ მოწონს, ბუნებრივია ხოლმე, ხშირია შემთხვევები, როდესაც ერთმანეთს ხშირად არაკორექტულად მიმართავენ, უცენზურო სიტყვებით მიმართავენ. ეხლა ხომ არ შეიძლება ეს გავაიგიოთ სისხლის სამართალს დანაშაულ ძალადობასთან? ძალადობას უკეთ. ანუ თქვენ ამბობთ, რომ რაღაცნაირად თქვენ ასეთი დასკვნა გამომაქვს თქვენი ნათქვამიდან, რომ ცოტა ხელოვნურადაც არის გაზრდილი ეს მაჩვენებელი, ანუ ჩემი აზრით, ჩემს სუბიექტურ აზრს გეტყვით ამ ნიშნთან დაკავშირებით და ალბათ კოლეგებს. დიახ, თქვენ გვაინტერესებს თქვენის განხილული საქმებიდან გამომდინარე ანალიზი ამ შემთხვევაში. და ძალიან ბევრი მათგანი შეიძლება ყველა დამეთანხმება აბსოლუტურად ამაში, რასაც ახლა ვიტყვი. ჩემი აზრით აუცილებელი სტანდარტი არტე უნდა იყოს აღნიშნულ საქმეებში, აუცილებლად უნდა იყოს სხეულის დაზიანება, გარეგნული დაზიანება უნდა ქონდეს. დიახ, მაგრამ თუ არ აქვს ხალხს გარეგნული დაზიანება, თუ მართლაც ის თმით მოითვრიეს, არ უნდა დავუჯეროთ? ბატონო, სადმე უდივართ მტკიცებულებათა სტანდარტს, სადმე უდივართ? ჩვენ ხო გვახსოვს ფრაზა, რომ ჯობს 1000 უდანაშაულო, დიახ,
ანუ 1000 დამნაშავე დაждეს კანონს მიღმა და დაუძელი, ვიდრე ერთი უდანაშაული. უდანაშაულო იყოს ციხეში. რა არის, სად არის გამოსავალი თქვენის აზრით ამ შემთხვევაში? ის სამართლის საპროცესო კანონის განუხრელად დასვაში. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო ანუ შესაბამისი კანონი გვაქვს ჩვენ. კი, კი, კი. ვინ არღვევს ამ კანონს, ვინ არ იცავს? სასამართლო. სასამართლო ამ კონკრეტულ შემთხვევაში ანუ სასამართლოს პრაქტიკა შეიცვალა ამ საქმეებთან დაკავშირებით, ამ კონკრეტულ ტიპის საქმეებთან დაკავშირებით შესრულია სასამართლო პრაქტიკა და უფრო მეცაც გეტყვით. თუ ვინმემ გაბედა, თუ ბრალდებულმა გაბედა და უარყო ჩადენილი დანაშაულის არსებობის თავაზე, თუ თქვა რომ მე არ ჩამიდენია და მაბრალებს ჩემი მეუღლე, გარანტირებულად პატიმრობა აქვს მას. გამოტანილი და გარანტირებულად საპატიმრო განაჩენი აქვს და ახლა თან სანქცია იმდენად ცირია არის 1 წლამდე, მეორე ნაწილი არის 3 წლამდე და ასე შემდეგ. იმდენად ცირია რომ სტრასბურგში წაღებასაც არ აქვს აზრი. სანამ სტრასბურგმა მიიღოს მეორე განხილვა ჩანიშნოს სანამ ინსტანციები ის მოიხდის და გამო გათავისუფლება, ხო? დიახ, თუმცა ალბათ გარდა იმ ფაქტორისა, რასაც თქვენ აკეთებთ აქცენტს და ფიქრობთ, რომ ამის ხარჯზეა გაზრდილი ამ საქმეების რაოდენობა, ალბათ ძალიან ბევრია რეალურად ისეთი ფაქტიც, როცა მართლაც დამნაშავია და მოძალადი არის კაცი. როგორ ფიქრობთ, აქ რასთან გვაქვს საქმე და რატომ გაიზარდა ამ ტიპის საქმეების მაჩვენებელი აბსოლუტურად ყველა უწყებაში, როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო საადვოკატო ბიუროებში? Ну, ამ ტიპის საქმეები იმიტომ გაიზარდა, რომ საერთოდ ძალადობა ყოველთვის იყო, ცხოვრების ყველა ეტაპზე იყო, აბსოლუტურად ყოველ წელს იყო და ყოველთვის ხდებოდა ესეთი რაღაცა. Ну, რაღაცა ის საოცარი არ მომხდარა რა მეუღლეებს შორის, რომ აი ახლა დაიზარდა ურთიერთობა და ახლა აქცევს ამას სამართალ წარმოებელი ყურადღებას. ეს ესე არ არის, ეს ყოველთვის იყო და არსებობდა, მაგრამ საუბარია მიდგომაში. ვინაიდან და რადგანაც ესე ვიტყოდი რა, საყოველთაოდ ცნობილია, ყველა მიცის აბსოლუტურად, იმასთან დაკავშირებით, რომ თუ დარეკავ 112-ში და იტყვი, რომ ოჯახის წევრმა შენზე იზალადა, იმას დამატებითი მტკიცებულები არ ჭირდება და საკმარისია. დაგეთანხმები თამაში, რომ ასე ფიქრობენ ქალები და მე კიდევ მგონია, რომ დღემდე ბევრი ქალი ხმას არ იღებს იმის გულისთვის, რომ თუნდაც იმიტომ, რომ დღეს პრობლემად რჩება მაგალითად ის, რომ მათ არ აქვთ, მათ ამის გამო საზოგადოებაში კითხავენ და სამართალდამცველებისგან, ასევე პოლიციელების მხრიდანაც ხშირად სათანადო მოპყრობას ვერ იმსახურებენ ეს ქალები. ნაწილობრივი დაგეთანხმები არის მაგ კატეგორია ადამიანებს. და კოლეგები გვიჩვენებს, რომ სამართალდამცველებიც ხშირად ესე ვთქვათ, არ არიან ადეკვატურები ამ ტიპის შეტყობინებების დროს, როცა გადიან ადგილზე და დღემდე ესეც რჩება პრობლემა და აქედან გამომდინარე ვერ დაგეთანხმებით ამ ნაწილში. სვარის გავლება რთულია, ხო, როდეს? Ну, მე უფრო მე მიმარჩნია ჩემი სუბიექტური აზრია, თქო უნდა და თქვენ არ ვიცი, ალბათ ან დამეთანხმებით, ან არ დამეთანხმებით, ან ნაწილობრივ დამეთანხმებით, ყოველ შემთხვევაში მე მიმარჩნია, რომ ოდესაც საკითხი ეხება ძალადობას, ეს ოჯახური ძალადობა იქნება თუ ნებისმიერი სხვის მიმართ ჩადენილი ძალადობა, აუცილებელი გარემოება უნდა იყოს დაზიანების ნიშნები, როგორი ძალადა ხო მტკიცებულება, ხო, ამისაც საჭირო. ეხლა იმას არავინდაობს, რომ სასამართლოში თუ ადამიანს უნდა გამოუტანოთ გამამტყუნე, გამოგვაქვს გამამტყუნებელი განაჩენი, უნდა არსებობდეს ამაზე მტკიცებულებათა ერთობლიობა. ხშირად მაპატიეთ, ხშირად იურისტები ასე ვთქვათ, ხუმრობთ ხოლმე, როდესაც სასამართლომდე ან სასამართლო შემდეგ შევიკრიბებით და გავჩერდებით, სხვათაშორის პროკურორებიც გვეთანხმებიან არაოფიციალურად ამ ნაწილში, რომ ეს ერთ-ერთი მუხლია სისხლის ამას კოდექსში, რომლის სამართალ წარმოების პროცესში სისხლის სამართლის საპროცესო კანონმდებლობა არ ვრცელდება ელემენტარულად. არც უდანაშაულობის პრეზუმფცია ვრცელდება, არც ის სტანდარტებია საჭირო, რაც სხვა შემთხვევაში გამომწვევს. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ასე უდანაშაულო ადამიანები ციხეში ყავს გამოკეტილი ბატონო ქსარ? კი, ძალიან ბევრი უდანაშაულო ადამიანი ყავს ციხეში გამოკეტილი. მე მაგალითად მქონდა შემთხვევა, არ დაგიმალა, თუმცა ვერ დავასახელებ, უნებია. მე მქონდა შემთხვევა, როდესაც უთანხმოება ჰქონდათ მეუღლეებს, საერთოდ არანაირი ძალადობის ფაქტს ადგილი არ ჰქონდა. ჩვეულებრივად პროვოკაცია მოუწყო ცოლმა, დარეკა 112-ში, შემდგომში წარიმართა ისე, როგორც მიდის ხოლმე საქმე.
და იმისათვის რომ მივიღოთ ასე ვთქვათ მობიერი განაჩენი, შესაძლებლობაზე უფრო მობიერი განაჩენი, ამ დროს ერთ-ერთი მთავარი შემოსულკებელი გარემოება არის, რომელსაც შეურიგდა დაზარალებულს და დაზარალებულს ბრალდებულთან პრეტენზია არ გააჩნია. ალბათ ასეთი ბევრია პრაქტიკაში, ასეთ საქმეებში. კი, და სხვათა შორის წერტა ვაშუქებთ ხოლმე ასეთ თემებს, ხშირია ეს პრაქტიკა. სხვათა შორის პირდაპირ ქალბატონი პირდაპირ ზალავდა, ეუბნეოდა რომ დაგიწერ ხელწერილს, რომ პრეტენზიები არ მაქვს იმ შემთხვევაში, თუ შენ მიყიდი ახალციხეში ბინას, ერთ ოთახიან ბინას. თუ არა, მაშინ მე ბოლომდე ვიჩივლებ და ბოლომდე მოგაწვევი აი ბჭყალებში ამ სიტყვისთვის, ზუსტად ეს სიტყვა გამოიყენა იმ ქალბატონმა. ეხლა თქვენ სასამართლო პრაქტიკაზე საუბრობდით და მინდა გითხრათ, რომ გასულ წელთან შედარებით მიმდინარე წელს გამამართლებელი განაჩენების რაოდენობა არის საკმაოდ გაზრდილი. 2017 წელს სულ ახალციხის რაიონის სასამართლოში დადგა ორი გამამართლებელი განაჩენი და მიმდინარე წლის ნოემბრის ჩათვლით არის დამდგარი 11 გამამართლებელი განაჩენი. რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? კი ბატონო, მე არ ვიცი ესეთი ტენდენცია. ჩვენ არ ვიცით სამწუხაროდ კონკრეტულად რა ტიპის საქმეებზია დამდგარი ეს განაჩენი, თუმცა ვიცით სასამართლოს თავმჯდომარისგან ის, რომ რეალურად აქაც ოჯახში ძალადობის მუხლების მიხედვით არის საკმაოდ დიდი რაოდენობა საქმეების შესული. კი ბატონო, მაგრამ დამერწმუნეთ, ოჯახში ძალადობის არცერთ შემთხვევაში გამამართლებელი განაჩენი არ იქნებოდა არსებული პრაქტიკიდან გამომდინარე. ძალიან საინტერესოა, გამოვითხოვთ ჩვენ ამ ინფორმაციას. კი ბატონო, დასწმუნდებით, რომ სიმართლეს ვამბობ, იმიტომ რომ ეს რომ ესე იყოს და ოჯახში ძალადობის, თუ გქონიათ თქვენ პირადად გამამართლებელი განაჩენი, არის ძალიან ბევრ საქმეში ხართ ჩართული, არა, სადაოს გამიხდია, მიდავია, მაგრამ საბოლოოდ მიმიღია ის, რომ მაინც გამამტყუნებელი განაჩენი, აპელაციაში წამიღია იქაც გამამტყუნებელი განაჩენი, უბრალოდ აზრი არ აქვს და თან როგორ არის ახლა, როდესაც პირობით მჟავს შეუფარდებენ, ხო? და თან შენ დაცვის ქვეშ ყოფის არ მოყვება სტრასბურგამდე, არავინ არ მიდის რა ახლა. რატომ? ანუ იმედია რა აქვთ უბრალოდ, არ ვიცი, უნდა ანუ მოდი ესე ვთქვათ, ეზარებათ თუ აი რასთან გვაქვს საქმე? ანუ მაგას გეტყვი რა, ერთი წლის ვადით პირობით მჟავს აძლევენ ხოლმე ძირითად შემთხვევაში. ახლა თავისუფლების აკვეთაც რომ იცე, ერთი წლის ვადით თავისუფლების აკვეთას რომ ისენ. ეხლა სტრასბურგში წლობით უდევთ საქმე და შესაძლოა 5 წლის მერე განიხილონ და ეხლა ის პირობით ის მოხდილი ექნება, რა სამართლებას მოხდილია და ახლა არ უნდა ვთქვა რა. დიახ, ძალიან ბევრი ქურდობის ფაქტი დაფიქსირდა ახალციხეში მიმდინარე წელს. მათი ალბათ ჩვენ მცირე ნაწილი გავაშუქეთ, მაგრამ ჩვენს მიერ გაშუქებული თემების რაოდენობასაც რომ გადავხედოთ, საკმაოდ გაზრდილია რაოდენობა. პოლიციიდან გამოთხოვილი ინფორმაციის მიხედვით, მაგალითად 8 თვეში მიმდინარე წელს 75 ფაქტი დაფიქსირდა მხოლოდ ახალციხეში ქურდობის. რა შეგიძლიათ თქვათ? თქვენ ვიცით, რომ ყავდათ ბევრი ისეთი ბრალდებული, რომელიც ქურდობაში იყო, რომელსაც ქურდობაში ადანაშაულებდნენ. რა შეგიძლიათ თქვათ, გაზრდილია თუ არა კრიმინალის დონე 2018 წელს? კრიმინალის დონე გაზრდილია, ეს მეც რო არ თქვა, ყველა მიცის. ამაზე მეტყველებს სტატისტიკაც და თითოეული ჩვენთაგანი ხვდებით და ვიცით. ძალიან სამწუხაროა. როგორ ფიქრობთ, რატომ? რატომ გაიზარდა კრიმინალის დონე, იგივე ქურდობები? ბინის გაქურდვის ძალიან ბევრი ფაქტი დაფიქსირდა წელს. საერთოდ ქურდობების ამ ტიპის საქმეების გაზრდის მაჩვენებელი გამოწვეულია ჩემი აზრით, მაინც გამოწვეულია ეკონომიური მდგომარეობის გაუარესებით. ტოტალური უმუშევრობით და ეკონომიკური მდგომარეობის გაუარესებით. ეს საერთოდ, როდესაც ნებისმიერ სახის ეკონომიკურ დანაშაულთან როდესაც არის ხოლმე საკითხი, ამის გამომწვევი ყოველთვის არის ეს. ანუ თქვენ ვფიქრობთ, რომ ხალხს უჭირს და სხვა გზა არ აქვს უშეშადრობის, ხო? ამას გულისხმობთ. ხალხს სამსახური არ არის, არაფერი არ არის და გაჭირებული ყოფა მასიურად და სწორედ ამან უბიძგა, ასე ვთქვათ, ამ დანაშაულის მატებისაკენ. დიახ, ბოლო პერიოდში არ შემცირებულა პოლიციაში მოქალაქეების მიმართ როგორც ფიზიკური, ასევე სიტყვიერი შეურაცხყოფის ფაქტები. ბოლო სტატია ჩვენ ამის შესახებ ორი დღის წინ გამოვაქვეყნეთ. ბორჯომის მკვიდრი ამბობს, რომ მან ნარკოტიკი შეიძინა, ის დააკავეს, ფიზიკურად გაუსწორდნენ ახალციხის რაიონული სამართლოს უფროსი და მისი მოადგილე და შემდეგ
შემდეგ ქურდობა დააბრალეს. ვციტირებ, ანუ როგორც ბრალდებული ამბობს ამას. კიდევ გვქონდა ერთი შემთხვევა, როცა დედა ამბობდა, რომ მას სიტყვერი შეურაცხყოფა მიაყენეს პოლიციაში, დედა რომელსაც შვილები ჩამართვეს და თავად შვილის ცემაშია ბრალდებული. თქვენ თუ გქონიათ მიმდინარე წელს მსგავსი საქმე და როგორ ფიქრობთ რა მდგომარეობა ამხრივ პოლიციასა და ზოგადად ქვეყანაში? კი, როგორ არ მქონია, იმედის ეთერშიც იყო. ესე იგი, მოქალაქე მოდიოდა, რაც რელიგიური დღესასწაული იყო აგვისტოს. ადიგენის ფაქტს იხსენებთ თქვენ, როცა ადიგენის რაიონის სამმართველოს თანამშრომელმა ფიზიკურად იძალა და ფიზიკურად გაუსწორდა, კი, და ამაზე გამოძიება ეხლა სამჟამათაც მიმდინარეობს. რა ხდება ამ საქმესთან დაკავშირებით? ძალიან მოკლედ რომ შევახსენოთ, მოკლედ მსმენელს და მაყურებელს, ადიგენის რაიონის სამმართველოს თანამშრომელს ადანაშაულებს ადიგენის მკვიდრი ფიზიკურ ახალციხის მკვიდრი ფიზიკურ დაპირისპირებაში და აი რა ხდება ეხლა ამ საქმესთან დაკავშირებით, რომ გვითხრათ. გამოძიება რაიმე არსებითი ახალი ისეთი არაფერი არ არის, ყოველ შემთხვევაში ველოდებით გამოძიების შედეგებს. უფლება მოსილების გადამეტების შესაძლო ფაქტზე პროკურატურაში დევს ძალიან ბევრი საქმე პოლიციელების მხრიდან. გამოძიებული თუ გახსენდებათ თქვენ საადვოკატო პრაქტიკაში, არ ვიცი, ალბათ ათეული წლებია ამ საქმეზე ხარ, მიმართულებით მუშაობთ თქვენ. მაქსიმალურად ერიდები ამ დასჯილი პოლიციელი გინახავთ? მე რას დავაკვირდი რა, ამ საერთოდ არის ხოლმე ძალიან ხშირია ესეთ შემთხვევები და რას ვაკვირდები და რა დასკვნა გამომაქვს აქედან. მაქსიმალურად ერიდება ხოლმე სახელმწიფო პოლიციელების დასჯას. მაქსიმალურად თავს არიდებს და იმ შემთხვევაში ისმ ახალისებს ასეთ დიახ, მაგრამ როგორც ჩანს ყველა ხელისუფლებას აწყობს, თუ ცოტა უხეში ტერმინი გამომივა, თუ ვიტყვი აწყობს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ უშლის ხელს პოლიციის სიძლიერე, პოლიციის მოსახლეობის მოქალაქეების შიში პოლიციისადმი, ანუ არც ერთ ხელისუფლებას არ უშლის ეს ხელს და პირიქით გონიათ, რომ თუ პოლიციას მისცემენ პასუხისგებაში, ამით დააკნინებენ ერთგვარად. და ეს ჩემი აზრით პირიქით არის, პირიქით, როდესაც დავანახებთ ადამიანს, რომ ჩვენ დავსაჯეთ პოლიციელი, დავსაჯეთ ვიღაცა მაღალჩინოსანი, ჩვენი, ასე რომ ვთქვათ, ეს ნიშნავს იმას, რომ კანონისადმი ყველა თანასწორია და ყველა თანაბრად უნდა აგოს პასუხი კანონის წინაშე. თუმცა სამწუხაროდ ხშირად მასე ვერ ფიქრობენ ხოლმე ზედა ეშელონებში და ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც დამნაშავე პოლიციელი დაუჯერებელი დარჩენილა ხოლმე ისე. ერთი შემთხვევა მახსენდება, ეს იყო გასული წლის ფაქტი, როგორც მახსოვს, როცა ბორჯომის პოლიციის თანამშრომელი ჟურნალისტის ფიზიკური შეურაცხყოფის გამო პასუხისგებაში მისცეს. მეტი მე არ მახსენდება, გულწრფელად გითხრათ. როგორც ვიცი, ჩემთვის ცნობილია, არაერთი ის ხო და მე მგონი სახალხო დამცველის აპარატმა შეიტანა კიდეც ესეთი. დიახ. აი ზუსტად არ ვიცი რა, მაგრამ არაერთ შეხვედრაზე გამომითქვავს ჩემი აზრი და მისმენია სხვების აზრიც და ამის გამოსავალი მდგომარეობს შემდეგში. ხშირია ხოლმე შემთხვევა, როდესაც მოქალაქე ადანაშაულებს პოლიციელს, რომ მომაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა ან სიტყვიერი შეურაცხყოფა, პოლიციელი რა თქმა უნდა ხوار დაადასტურებს, რა თქმა უნდა უარყოფს. მაგრამ აქაც როგორც იმ შემთხვევაში, ოჯახური ძალადობის შემთხვევაში რო ვისაუბრეთ, სხვარის გავლება ცოტა რთულია, მართალია თუ არა მოქალაქე პოლიციელთან მიმართება შესაძლოა, მას პირადი შურისძიება ამოძრავებდეს იმ კონკრეტული პოლიციელს და შესაძლოა მართლა ბრალდებდეს, ხო? ამის გამო რიცხვი არ შეიძლება. ასეთ შემთხვევაში ეფექტური იქნებოდა, სახელმწიფოს ძვირი არ დაუშვებოდა, თუ ყველა პოლიციელს, ყველას დაუყენებდა სამკერდე კამერებს, ისე როგორც პატრულ ინსპექტორებს აქვთ. და სავალდებულო იქნებოდა ნებისმიერ მოქალაქესთან ურთიერთობის დროს ჩართულ რეჟიმში ყოფილიყო ის. დიახ, თუმცა იყო კიდევ ერთი ვერსია, მსგავსი საქმეების ამახსენად გამოძიების მიზნით შექმნილიყო კერძო დამოუკიდებელი, ანუ დამოუკიდებელი ორგანო აბსოლუტურად, რომელიც სამართალდამცველების მხრიდან უფლებამოსილების შესაძლო გადამეტების ფაქტებს გამოიძიებდა, თუმცა ამ მიმართულებითაც ჯერჯერობით არ არის ახალი არაფერი. თლია საერთო ჯამში როგორ შეიძლება ლიათ შეაფასოთ მიმდინარე წელი თქვენი საადვოკატო საქმიანობიდან გამომდინარე? ძირითადად მაინც რა მიმართულებით ირღვევა რეგიონში ადამიანის უფლებები, რა შეგიძლია თქვათ და იმ რამდენად არის კიდევ მინდა გკითხოთ სასამართლოს სადმინდობა გაზრდილი? სასამართლოს თავმჯდომარე აცხადებს, რომ ის ფიქრობს, რომ სასამართლოში შესული საქმეების რაოდენობა, როგორც სისხლის, ასევე სამოქალაქო და ადმინისტრაციული კუთხით გაიზარდა და ფიქრობს, რომ ეს არის სასამართლოს ადმინდობის გაზრდილი
გვაგდით გამოხატული, თქვენ რა შეგიძლიათ თქვათ? მე შემიძლია გითხრათ, რომ საერთოდ 20 წელია მუშაობ და ჩემი 20 წლის პრაქტიკის განმავლობაში მე მქონია შემთხვევა, როდესაც მართალი ადამიანის ადვოკატი ყოფილვარ და ქონია შემთხვევა, როდესაც მტყუანი დამნაშავის ადვოკატი ყოფილვარ, თუმცა მას ჩემთვის უთქვამს, რომ მან ნამდვილად ჩაიდინა, მაგრამ ოფიციალურად ნათქვამი ქონდა, რომ არ ჩაუდენია აღნიშნული. მე როგორც ადვოკატი ვალდებული ვარ მის პოზიციას დავყვე და სასამართლოში ვადასტურო, რომ არ ჩაუდენია და მართალია. და როდესაც ვიცი, რომ ბრალდებული დამნაშავია, მე ხო კარგად ვიცი, ხო? როდესაც ვიცი, რომ ბრალდებული დამნაშავია, რა თქმა უნდა, ვცდილობ, რომ ან მსუბუქად დაისაჟოს, ან გამართლდეს. ჩემი პროფესიული მოვალეობაა ეს. მაგრამ თუ ის დაიშჯება, მაინც წაგებულად არ ვთვლი მე თავს, იმიტომ რომ მე ხო ვიცი, რომ ის მტყუანია. მაგრამ როდესაც ვიცი, რომ ადამიანი მართალია და სამწუხარო სავალალო პრაქტიკის გამო მიწევს იმასთან შეგუება, ხშირ შემთხვევაში ამიხსნია, რეალურად ამიხსნია რა, არის ესეთი მოცემულობა, ქვეყანაში არის ესეთი პრაქტიკა, მე არ მეზარება, შემიძლია მოგყვედა სტრასბურგამდე ვიაროთ და ვამტკიცო შედი მუდამაშავლობა, მაგრამ ამ კონკრეტულ მოცემულ საუბარია, ისე ოჯახურ ძალადობას დავუბრუნდით. ამ კონკრეტულ შემთხვევაში შენ თუ იტყვი, რომ კი რაღაცა ფორმით შეურაცხყოფა მივაყენი, მაპატიეთ ბატონო, მომიტევეთ და ასე შემდეგ, მიიღებ გამამტყუნებელ, მაგრამ შედარებით უკ განაჩენს, მაგრამ თუ მოგიწევს, მაშინ მოგიწევს ინსტანციების გავლა და შენ ამისათვის მზადუნა იყო. და ამ დროს რა ხდება მოყვებად ბრალდებული? ძალიან ხშირ შემთხვევაში თვითონ უთქვამთ ხოლმე, თვითონ სანამ მე ამიხსნია ეს გარემოებები. დიახ, მაგრამ ეს პრაქტიკაც რამდენად გამართლებულია, მაშინ როცა უდანაშაულო ადამიანი ამბობს, რომ თვითონ უთქვამთ ხოლმე, რომ მე დანაშაული არ ჩამიდენია, მაგრამ მოდი ვთქვათ, რომ ჩავიდინე დანაშაული, იმიტომ რომ დავამთავროთ, აღარ მინდა ამათი ნერვები არ ამ. დიახ, და საინტერესოა, როცა ალბათ ეს უფრო უკვე თქვენ აღარ იცით, მაგრამ საინტერესოა, როცა ეს ადამიანები ოჯახებში ბრუნდებია, შემდეგ რა ხდება? აგრძელებენ ვარა ისინი თანაცხოვრებას იმ ოჯახის წევრებთან, რომლებთანაც ძალადობენ და აი რა ხდება ამის შემდეგ? ეს კიდე ალბათ რაღაცა ცალკე გადაცემის თემაა და ეს კიდე უფრო რთული თემაა, ვიდრე პირველი, რაზეც ვისაუბრეთ, იმიტომ რომ თუ არის ხოლმე, რომ განმეორებით ხდება ისე გაუგებრობა, კონფლიქტი, უთანხმოება და ისე სასამართლოს და ციხეს უბრუნდება. 100% შემთხვევაში ოჯახები ინგრევა. 100% შემთხვევაში მე არ მინახავს, როდესაც უდანაშაულოდ მიუციათ სისხლსამართლის პასუხისგებაში გამამტყუნებელი განაჩენი დამდგარიყვეს და ქმარი კვლავ დაბრუნდა. ასეთი გამონაკლისი არის, რამდენადაც ჩვენ ვიცით, პოლიციელების საქმე, როდესაც ორი პოლიციელი ქალის ცემის გამო, ერთმა ცემას ცოლი, ხოლო მეორემ ცემა ძმის ცოლი, დიახ, და როგორც ვიცით, ეს მეუღლე შეურიგდა, სასამართლო პროცესაც ესწრებოდა და ახლა ისინი ერთად თანაცხოვრობენ და დღეს უკვე მის მეუღლეს აღარ უნდა ამ ფაქტის შესახებ საუბარი. ანუ ესეც ის ფაქტია, როცა სამართლა დამცველი, რომელიც უნდა იცავდეს თავად მოქალაქებს, თავად ძალადობს მეუღლესა. შესაძლოა კი გეთანხმებით, მაგრამ ჩემ პრაქტიკაში აბსოლუტურად ყველა ოჯახი დაანგრეულა. დიახ. და რომ შევაჯამოთ ზოგადად 2018 წელი, როგორი, ანუ რა კუთხით გვაქვს განვითარება ადამიანების უფლებების დაცვის თვალსაზრისით და დავასრულოთ თუ შეიძლება. Ну სასურველი იქნებოდა თუ ოჯახურ ძალადობის ფაქტებზე ჩვეულებრივი სისხლსამართლო საპროცესო კანონმდებლობა გავრცელდებოდა და არ იქნებოდა უდანაშაულო პირების მსჯავრდება, ამას განსაკუთრებულად მიაქცევდნენ ყურადღებას. Ну ამ კუთხით მე მიმაჩნია, რომ ჩავარდნა ამ წელში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უდანაშაულო ადამიანი იქნა სისხლსამართლო პასუხისგებაში მიცემული და მსჯავრდებული. არა მარტო ახალციხის, არამედ საქართველოს მასშტაბით. და რავი, სასურველი იქნებოდა, კრიმინალის დონე გაცილებით დაბალი ყოფილიყო და ეკონომიკური მდგომარეობა გაუმჯობესებულიყო. ეს ყველას აწუხებს, ყველასთვის ცუდია ზოგადად და დიდი მადლობა. ყველა დამეთახმება ამაში. დიდი მადლობა. მე უნდა დაგემშვიდობოთ, შეგახსენებთ, რომ სამხრეთის კარიბჭეს სტუდიაში საუბრობდა ნუგზარ სამარჯიშვილი, ადვოკატი. ჩვენ საუბრობდით ადამიანის უფლებრივი მდგომარეობის შესახებ სამცხე-ჯავახეთში და ყურადღებას ვამახვილებდით ოჯახში ქალზე ძალადობის ფაქტებზე. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის.